საღამომში დობის მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ უსმენთ გვიყურებთ ჩვენს Facebook ვერცა რადიო არ დაიდარდო მოკლედ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსანიცა და სურს წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის მორიგი სტომრები ესე იგი უმშვენიერესი ქეთი ხუციშვილი მოგესალმები და ასევე უნიჭიერესი გიორგი მოძმანაშვილი მადლობა ჩვენთან მოგზანებს როგორც იქნა ესე იგი შევხვდით ხო ერთმანეთს არ დაიდარდო სტუდიაში როგორ ხართ აბა როგორი განწყობაზე ხართ და როგორ გრილდებით? იდეალურ განწყობაზე. კონდიციონერით გრილდებით ძირითადად. საშველი ეგ არის კიდევაც ჩემთვის. განწყობა ძალიან კაი, ძალიან კაი მიუმეტეს თაკო შენთან რო ვართ. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, რა თქმა უნდა. საოცარი გარემო არ დაიდო. მე ძალიან მიხარია რომ აი თავიდანვე აღვნიშნე როგორც იქნა მეთქი, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ქეთის რაღაცა გადაღებები ქონდა პარასკეოვით და აი რაღაცა ვერო და ვერ შევიკრიბეთ და ვერ დავაპრემიერეთ ეს თქვენი ერთობლივი დუეტი რომელიც დღეს გაჟღერდება ჩვენს ეთერში, თუმცა სანამ ამ სიმღერაზე ამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ და ლაივს მოვისმენდეთ, მაინტერესებს თქვენსკენ რა ხდება, საინტერესო. კარგი, რა შეგვიძლია რომ გავაჟღეროთ ჩვენს ტალღას? ჩემსკენ რა ვიცი, სულ საინტერესო დღე მუშაობ გადაღებების სულ და რავი, ძალიან საინტერესო ცხოვრებით ცხოვრობი და გითხრა, ვერ გამოვარჩევა, ასე ვთქვათ, დღეს სულ საინტერესო რაღაცები ხდება. გიო, რამდენი წელია შენ ჩვენთან არ ყოფილ ხარ? მეცი რა, ბევრი წელი გავიდა, კი, ალბათ პანდემია, ალბათ არა, პანდემიის პერიოდმა ძალიან დაგხია უკან. ჩემთან სიახლე არ, ალბათ ჯერჯერობით არაფერი გარდა იმის, რომ ორ გერმანულ კომპანიასთან თანამშრომლობდა. მაიმე რაღაცა სტატუსებით წავიკითხე, როცა კი სადმე დააპირე წასვლა, მაგრამ ვერა და ვერ ხო? ხა ფეისბუქი დრო ვისაუბრო და შენი სტატუსები და ძალიან ხალისობ ხოლმე ზოგადად ჩემს იუმორზე, ნუ კეთის იუმორზეც თავისთავად და თქვენს ერთობლივ სტატუსებზე და კომენტარებზე. მოდი ხო ვცლად ვისაუბრო და აი ხო ამდენი მეგობარი რა ვიცი მყავს და შოუ ბიზნესი თუ ის გარდა და ყველა ჩემი ვთქვათ მიმიკები, ვთქვათ ღიმილითაც კი ზუსტად იცის რომ ვთქვათ იმის იქით რა იმალება და აი ფაქტობრივად ქეთისთან ეს ხდება ისე ერთ-ერთში რომ ანუ ვერ წარმოვიდგენია ესეთი ტყუპისცალი თუ შეიძლება და მყოლოდა დედამიწაზე. ანუ რა თქმა უნდა მეგობრები ეს ყველა მიწის უკეთ ჩემი. აი როგორ დაიწყო, მოდი ასე ვთქვათ, მაშინ თქვენი მეგობრობა საიდან დაიწყო, სანამ დუეთთან მივიდოდით და ერთობლივ სიმღერას ჩაწერდით? მოკლედ მოყევი გიორგი. ეს იგი მე რადგანაც მე მიყვარს ბევრი საუბარი. ბაჩერებ. ყოველთვის აკედავ ჩქმეს მოკლედ. მე მიყვარს ძალიან ისეთი რა, მოკლედ საუბარი. ხო, ვიყავ მოკლედ ავად და სახში ვართ და უყურებთ სერიალს. რომელს? ეს პოპულარულ სერიალს. არა, მითხარით რომელს? რა თქმა უნდა, ჩემი ცოლის დაქალები და დეჩემი იყო ძა და არის დღემდე ფანი ამ სერიალის და მე ამ ჩემს სევდაში ვარ ჩაფლული, როგორც რაღაც ოპერაცია მქონდა გაკეთოთ გიდის და და უეცრად აი ეკრანზე ვუყურებ რომ გამოვარდა უეცრად რაღაცა და ის აი გამოვარდა, ოღონდ გამოვარდა მართლა და ფეთქი ეს ეს რა არის, ვინ კი არის, რა არის ეს დედამეთქი და ჩქარა გადაახვია ეს აი ხო იცი თავიდან რო აქვთ ხომ რა ეს გოგო ჩემი უნდა გახდეს ეს ჩემს ირგვლივ უნდა მოძრაობდეს აუცილებლად რომ აი გადავახვე ძალიან ბევრჯერ და იმ კადრს ზუსტად თავის მას რაღაცა შეჩხუბება არ ვიცი ქონდა ძალიან ბევრი ნახვა და ყოველ სამ უფრო ის დავაგროვე მე ის ნახვები აუცილებლად მე უკვე მეორე მესამე მეოთხე დღეს აი თაკო აი კომენტარი მოდის აი ესე აბდივარ არა და არ არის ესეთი ანუ არ დაგეზარა და წაიკითხე ესე იმდენად სასწაულად ეწერა მაგ დროს ძალიან ბევრი მწერდა ანუ აი ჩერმეთყველი ვარ ზოგადად ვერც ვასწრებდი კითხვას მაგრამ იმდენად გამოირჩეოდა რომ პირადად მე მივწერე დიახეს გოგო მე ვარ გამარჯობა გიორგი მართლა მჩვევია ესე რომ ვიღაცას რაღაც მივწერე რომ აი შენი ფანი ვარ და მომწონხარ და რაღაც და ანუ ეს არის ერთადერთი ადამიანი ის მიმართაც გამოხატე აი ეს მოწონება სიმპათია კი ბატონო გამოხატე და ძალიან ისა და იცი იმდენად ხშირად წერდი რომ თან გაგიმართლა რომ ნახა იმიტომ რომ აი არის ხო ეხა ქეთი შემთხვევები რომ შეიძლება ძალიან ბევრი კომენტარი იყოს ვე ფიზიკურად ვერ ამოიკითხო ეს იყო არ ვიცი 10 წუთი ვკითხული რაღაც ეხლა შეგვიძლია რაღაცა აი პატარა მონაკვეთი ლუნა დამავიწყდა იცი არ გამიწვა გიორგი ეხა შენ უჩქვიტა არა
არა, არა. ეხლა ეხლა თავს შევიკავე. არა. ეხლა თავს შევიკავე. კარგი, მაშინ რამე ისეთი გვითხარი. მოენატროთ. აა, გამომდინარე აქედან კიდე. მოენატროთ. კარგი, და შენ უპასუხე მოკლედ და დაიწყო აქედან თქვენი მეგობრობა, როგორც მე ხდე. ზუსტად აქედან დაიწყო რა. მე არ ვიცოდი საერთოდ არსებობაც არ ვიცოდი ამ ადამიანის და მე გავიგე რომ ჩვენი ბიჭი მომღერალი იყო. რაღაც და მე წავედი სადაც მღეროდა რესტორანში მცხეთაში 64 ხე. ამაში მცხეთაში მღეროდი გიო. მე რო გიორგის ნაბიჯები ვიცი. და მე გადმოხვედი აქ დიღობში. მე რო მოვედი. მე ისე იყო რომ მე ვაკითხავდი. ვირაში ორჯერ. იმიტომ რომ მე ვიცი რომ შენ ფანტასტიკურად მღერი. გარდა იმისა რომ კარგი არტისტი ხარ, კარგი მსახიობი ხარ, კარგი წამყვანი ხარ, შენ ასევე ძალიან კარგად მღერი. არ ვიცი. არიცო, მე გიყარი. და ბევრი დავეთანხმება. წეგამ თქვი ზუსტად თაკო, რომ აი ქეთის საშუალებით მეთქი შოუ ბიზნესი ძალიან საინტერესო ხმას კარგავს. ნუ ეს კარგავს ძალიან ესეთი იმედგადაწურული ნათქვამია, მაგრამ წინ არის ყველაფერი. თუმცა იმდენა დაწურთულია ეს ადამიანი, მიხვდი თავისი საქმით, რომ ალბათ მაინც ეპატიება, თუმცა მაინც ახერხებს ხოლმე. რამოდენიმე ღონისძიებაზე ჩვენ ერთობლივად ვიყავი წარმოდგენილები და ქეთი მენატრება ის დრო თაკო. მე წარვადგინე, მე და ქეთი გამოვიდა სამი სიმღერით. მენატრება ის დრო თაკო, მენატრება. რა კარგი სუფრა იყო რომ იგრძალავდი არ ჭამო. ماشي ძალიან ზუგანი. ვიყავდა სუკანი. არ ჭამო, არ ჭამო და ესე ვიჯეკი და უყურებდი. მეუბნებოდი არ ჭამო. ხო, და გავიწყდა. კოვიდმა და გავიწყდა. რამე კურიოზი ხომ არ ქონიათ კიდევ ისეთი? ნუ ეს გაჩნობა გასაგებია და კურიოზი. ეხა მინდა რომ კიდევ რაღაცა ისეთი ქეთის ვაჩქმევინო ესე. ხიარული პოზიტივა გაგახსენდება. აკუ კური კურიოზები ამ ადამიანს რო ხვდები. აი ნუ აი საჭესთან რო ვზივარ ეს გვერდით, მე თავს ურტყავს საჭეს. ანუ აი წარმოიდგე თავს ურტყავს. იცი საინტერესო რა არის, რომ მე იმდენს მივაღწი, აი პირველ ჯერზე როცა ვნახე ეთერში, ხო, ფიქრობდი რომ ეს ხა მეთქი ეს არც მომაქცევს ყურადღებას. იმდენს მივაღწი, რომ ჩემთან მორბოდა ყოველსა. ესე იგი მარტო ტელევიზორში კი შემოვარდა, როგორც შეთქი, არა, მეთქი შესკენ მომსოდა. იქ მივდიოდი, აი ეს მე ავიტუზებოდი და მე ეს გამომხედავ მღერის და მთაუტყდებას. ცენტო მე კედელთან რა გულს ველოდები როდის დაამთავრებს. აი ასეთი ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა და მე და გიორგი. და ჩვენ საჭერ ცოტა ხნის წინ ერთ-ერთ შოუში ვიყავით და იმდენად სასაცილოები ვართ, აი თვითონ ჩემი და ამის ტანდემი, რომ ვერც კი წარმოიდგინეთ, ალბათ ეს მართლა ქეთის მეგობარი უნდა იყო, რომ ეს რომელ შოუში ანეკდოტებთან დაკავშირებით? ხო, ანეკდოტები მე ჩემთან ცოტა იმდენად ანეკდოტი თვითონ პირადად თვარო, როდესაც ყובה ადამიანი მე ვერ ვიგებ რა ის რა დროს ის მე არ მეცინება ანეკდოტებზე და ხახს უკვირს მე. თაკო ნახე, რო დავიწყეთ მოყოლა, ეს იმას არ ნიშნავს თუნდაც სახიობი იყო მომღერალი ან იუმორი კონდეს, რომ ანეკდოტი კარგად მოყვე. შეიძლება საერთოდ ვერ მოყვე, მაგას ცალკე ნიჭი უნდა რომ მოყვე. ხო და ძალიან ისე მივედით რა უნდა კარგად მოყვეს, ანუ იმდენად ვერ მოვყევით თავიდან ეს ორი ანეკდოტი, რომ ცუდად ვართ უკვე რა ის და ცილის არა. არა ნახე, ესე ჩუმად ხო ყველაფერი გვიკეთი, ანუ ისმის ხმა რაღაცა გადავყოფ თავს და დავიღუპეთ კი. ეს ვერ იცინის. დავიღუპეთ. მართო დავიღუპეთ ისმოდა, იმიტომ საშინლად ვერ მომხებით. ნუ ბოლოში ფინალი აღარ მოუყვები, გამოსწორდა თაკო, გამოსწორდა. ანუ ეხლა ანეკდოტზე ზედმეტია საუბარი, როგორც მეხვდე. და ეხლა ეცა მაინტერესებს რატო არ ეცინება მაშინ ადამიანს? აი რამე პრობლემა მაქვს? მე არ მეცინება. მე არ მეცინება. მე პრობლემა მაქვს, საერთოდ არ მეცინება. ლაშეშე როგორ? აბსოლუტურად არ მეცინება ანეკდოტზე, მიუხედავად მე რანაირად მოუყვები. მე მგონია რომ მე ვერ ხვდები ეტყობა რას ყო. ან შეიძლება გამეცინოს, აი რაღაცა სპეციფიურად უნდა მოყვეს, მანერულად, მოკლე ანეკდოტები შეიძლება მოკლე უფრო მომეწონოს, რაღაცა ხუთ სართულიანი. ხანუ რა ყვება ვერ кайფო, არა, არა, ხო რაღაც 2-3 სიტყვით და თან მანერულად და შეიძლება ამაზე გავიცინო, დანარჩენი შემორჩენილია. ნუ ამან საერთოდ რა მოყვა? ეს თან ეთერში არის ის, რომ უნდა გავიდეთ ჯერ ჩვენ თაკო და მე უკვე შემდეგ მონაწილეები და მე იცი როგორ ვარ, აი შპილკებზე არ დგავარ ერთი რომ დანარჩენი მინდა რომ ძალიან თამომწონეთ, გავდივარო ყველა რაკურში ვიყო გადასარევად და ნუ რაღაცა უეცრად ეს როგორ გითხრა, ჰარი პოტერშია ზუსტად ეს რაღაცა ჯოხებით რო არის რაღაც ჯადოქრები რომ ორბიან და დაქცევენ,
არ ვიცი საიდან აღმოჩნდა. დაჯდომის პროცესში. დაჯდომის პროცესში თმამაქს აი დილიდან ღამითები კუწები გავიკეთე, რომ დილით უკვე კარგად ყოფილიყო. დამჭდარი ხაზი ხაზე გადასული. საკო, აი ესი დაყვი, ისეთი დავცხე თავში. დაჯდომისას აი უეცრად ბომბა დამეცა თავში და მე ვფიქრობ, რომ ალბათ შეწყდა გადაცემა. მე ხო და ნუმერო წავიდა. ყვებია რა თქმა უნდა ჩვენი კონკურენტები 1000 საინტერესო ამბავს და მეც მინდოდა სხვა შეიძლება ძალიან ბევრი რაღაც მომეყოლა, მაგრამ ვერ არ მოგცა საშუალებად რომ და აი რომ მარტო მამას ვეუბნეოდი და ავიღებდით გიორგი. ვერ ყვებით, რაც მომყვებით ისეთ საშინლად გადმომეცით და დავიღუპეთ გიორგი. აი ამას ვეუბნეოდი მარტო. და თან ახლა რა ხდება, როდესაც ვთქვათ მივდივართ თაკო რესტორანში, ბარში, ქალაქარეთ გავდივართ. აი, როგორი ტიპია, იცი, დიდად კარგან სხვავდება ლუნასგან ზოგადად. შეიძლება ამ კალოში ისესაც. ზოგადად. ისე გულვარებში, შიგადაში, მაინც და რომ მივდივართ და თქვათ, აი, შევდივართ მიხარია, რომ არაჩვეულებრივი ქალბატონი მიმშვენებს გვერდს და შევდივართ და შემოგვეგებებიან და არი ერთი ამბავი და უცხო დაინახავს, სიო არ მოეწონა და გაქანდეს. ანუ აი ის კი არა რომ მაგალითად აი რაღაცა გადახედოს კულტურულად კი ბატონო, მე შევატყვე, რომ ოქეთი არის უზომოდ გულწრფელი ადამიანი და ისეთ ბუნებრივი და ამას ვაფასებ მე ადამიანებს, ის რომ ვიღაცა უცხო ადამიანებს დაინახავ და სპეციალურად რაღაცა როლს მოირგებ, ეგ ნამდვილად არც არის კარგი და კარგია რომ ესეთი გულწრფელია. და ძალიან მიყვარს ამ. და კარგია რომ აი ესე მეგობრობთ. როგორია ესეთი საზაფხულო გეგმები? ვაპირებ დასვენებას სადმე. არა. არა, მე აუცილებლად კი უნდა გავიდე ქალაქარეთ ცოტა. გიორგი, უცხო ჩვენ მიდიხარ. როგორც მიდიხარ და ქალაქარეთ დავიდე. საზვარს გადავწდები, იქით აბსოლუტურად ყველაფერი ჩამოიშლება მაშინ. მე როგორც პირველი ნიშნები? გერმანიის ხშირი სტომარი იყავი, ხო მასია? კი, კი, კი და კიდევ აპირებ და ნახო. ანუ სულ თუ დროებით? არა, დროებით მე დიდხანს არ შემილია, როგორც პრაქტიკა მიჩვენა. ჩემი დედაშვილი იცინის ხოლმე ამას და დამცინის ფაქტობრივად ყველა რომ გიორგი 10 წლით მიდის მაისში და აგვისტოში უკვე აქ. და რატომ არა 19-ს გადის? იცი რა არის, ვინც მიდის ხო ყველას თავისი ისტორია აქვს, მაგრამ აი ყველას თავისი ისტორია აქვს, ისე როგორც აბა კარმულად რაღაცნაირად ჩავდივარ და რაღაც არხინად მოდივარ ისე უკან. არ ვიცი რატო ხდება, იცი რაღაცა ვერ ევროპიდან გაუბედურებული. გაუბედურებული მოდის ტაქტიკა. კეთი, შენ თუ გიფიქრია ზოგადად წასვლა სადმე საქართველოს ფარგლებს მიღმა? საქართველოს კი არა, აქედან ვერ გავდივარ, ფული არ მაქვს, რა უნდა გავიდე გიყვეწები. არანაირად. ეს არა, ტყუილი ფული არ მაქვს. მანქანა შეიძინა ორი. ბინა აქვს უკვე მეხუთე. და აჰა, მე რა ფული არა. არა, თაკო, გენაცვალე, ვერ გავდივარ სახლიდან. ერა. ვერ, ანუ ვერც აქ საქართველოში და ვერც. ესე მე და გიორგი თუ გავალცად მე ქალაქ გარეთ რაღაც ყავას საზამთროს მივირთმით, აი ეს არის ჩემი დასვენება. ო თუ არ მოეწონა, რა თქმა უნდა, დღის ბოლომდე ჩვენ ვაყოვნებთ, იმიტომ რომ ქეთის არ მოსწონს არც ერთი ბარი და რესტორანში, როგორც შევიართ ეგრე უკან გამოდის. არ ვიცი, რამე ჩიტი უნდა გადაფრინდეს რომელიმე ტოტზე, იმისი მოძრაობა უნდა მოეწონოს. ძირითადად ქეთი არის სახში გევარს ყოფნა. არაფერი არც სახში. აბა, არ ვიცი, ხაში. აი უკვე აიშალა ნერვები. ეხლა დიდად ვეღარ აი აქედან ვფიქრობ ახლა ის რად გავიდეთ მე და გიორგი. სად აღნიშნავთ? ნახეთ ან თაკო რა არის, იცი გენაცვალე. საღამომდე მე დღეში ერთხელ ვიყვებები, უყურე, აი რომ გადიან რომ რაღაცა ივახშმონთ, რაღაცა მწადებს, გამორიცხულია, ვერ ჭამით, ვერ ვერთობი, ვერაფრით. ესე გავდივარ, შეიძლება რაღაც საზამთრო შევჭამო, გავერთო, გავიხედო, გამოიხედო, მოვდივარ ისევ სახლში. აი ეს არის ჩემი გართობა. ღამის კლუბები მე არ მიყვარს, არასდროს არ ყოფილვარ. ნახეთ ან მაფიქსია. ანუ ძირითადად მაშინ აი რა. აი სახლი ჩემი შვილი რაღაცა გავისერდე, გამოვისერდე, არ ვიცი, აი ხასიათის მიხედვით რა. ყოველ შემთხვევაში მე ღამის კლუბები და რაღაცა არ ყოფილვარ და არც სურვილი. მე მგონი ისაც დაკეტილი ახლა ღამის კლუბები არა. ხო, არანაირი სურვილი არ მაქვს, არ მიყვარს რა. ისე მთა თუ ზღვა? მთა. უკვე იცი რაც ასაკში შევედი და მომწონს თუ. ხო, სხვათაშორის ასაკში მეც უფრო მთა მომწონს. სიწნარე სიმშვიდე მომწონს. ჩიტების ჩიქჩიკე. დიდარი ჩხარა ჩხური და აი ესეთი რაღაცები მომწონს. გიორგი შეროს გვეთყვე. მე შე როგორც ახალგაზრდა ზღვა. არა.
საშენ გუშინ დავთვალეთ, ამოდენმე ნაოჭი მაქვს. ეს დილით ან რობურეკავ არ იღებს ტელეფონს, იმიტომ რაღაცები აყრია ზემოდან, აი რაღაცები აყრია, ეს კანი. კიტრი ხო მე მგონი კარგია. არა გითხრა? კი. გერკულესი თბილი წაისვით 15 წუთი. ხა. კვირაში ერთხელ. შემდეგ ნახავ როგორ იქნები. მაშინ სურათს გადავიღებ დოიპოსლე. უი არ უნდა მეთქვა ხო დოიპოსლე. კარგი, ახალ სიმღერაზე ვისაუბროთ ახლა. ახლა ვიცე ხა. ახალ სიმღერაზე ზოგადად ქეთისთან მინდოდა და გვინდა რომ დუეტები ჩავწერო და შევთავაზოთ მაყურებელს, მსმენელს. უბრალოდ პანდემიამ შეგვაფერხა, გვინდოდა რომ იცი არის არა ისეთი რაღაცა ძალიან აკადემიურად და ნოტინოზე როა გათვლილი, უფრო ისეთ ადამიანებზე მსმენელზე რომელიც ხალისებს გაერთობა ხო რა რიტმული პასაჟები და ამ პანდემიამ ძალიან დაგვწია უკან. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი რაღაც ჩონჩხი ბევრი სიმღერების გვაქვს, თუმცა ესე სახელდახელოდ მოვიტანეთ რიმეიკი ერთ-ერთი უცხოური სიმღერის, რომელიც სრულიად ამოვაყირავეთ და ტექსტი რა თქმა უნდა ქართულად დაიწერა. ძალიან ნიჭიერი ექიმის ფიქრია შეომყნიშვილის მიერ და არანჟირება გაუკეთდა ბექა გაბუნიასგან, ძალიან კარგი და მართლაც რომ ძალიან მაგარი მუსიკოსი. კი ბატონო, ბექასთან ჩაიწერა და ვიმუშავეთ ამაზე ისე რომ სრულიად ახლებურად გავაკეთებინა ეს ყველაფერი. დიდი მადლობა ფიქრიას და ასევე ბექას, რა თქმა უნდა. აუცილებლად. და მსმენელს, ვინც შეიყვარეს, ჩვენ ძალიან მიხარია რომ როგორც იქნა დღეს შევხვდით ერთმანეთს დავაპრემიერებთ თქვენს რიგით პირველ დუეტს. ჩვენს ტალღაზე და დარწმუნებული ვარ მსმენელი შეიყვარებს ამ სიმღერას, მოთხოვნებიც იქნება, ასე რომ მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვოთ. მადლობა რომ ესე გამამხიარული და არა მარტო მე ყველა ეს ადამიანი ვინც ახლა ვისმენს უსმენს არ დაიდარდოს და ვინც გვიყურებს ასევე Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და ბევრი წარმატებები, ბევრი დუეტი რომლითაც გვესტუმრებით ჩვენ. დაკო ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და წარმატებები სრულიად მსმენელს, მაყურებელს, თქვენს რადიოს და შენ პირველ რიგში. ასევე თქვენს წარმატებებს. მადლობა.